την πύρβελη μάη σιγουιάχο. Έτσι, μέγοπρε, ζάλιεν μόκλετ και τσουέν μόκ της social ουρξ έλεψη ειμπορμάτσια είμισε σάχε προγράμ, δεν είμαι σχάδα σχά τύπης γονείς διεμπα ή γεγμεμπα, εσ άρις μόκλε πάταρα μανιπιεστάτσιεμπι, τσουέ ράσα κουρέλια άργουαξ σάσου αλεπαρομ δάβα σάχελοτ κονκρέτουλατ τάρι γεμπι δά σε σέμδεκ, αγρά μέρτσμουνετ ρομ πύρουελ μάισι ζάλιεν ακτι ουρ ήκνεμπα, άμαση πύρικη θες ζάλιεν καργία, αλπατ უნდა გაამახვილოთ ყურადღებათ ქვენს უფლებებზე, შრომის უფლებებზე და ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან დიდი სურვილი გვექნება თუ კონკრეტულ თემებს მოგვაწვდით ამ პირველ მაისთან დაკავშირებით. Მოგვაწოდეთ ეს ინფორმაცია აუცილებლად Facebook-ის მეშვეობით თუ ტელეფონის მეშვეობით, არ აქვს მნიშვნელობა. ჩვენ შესაბამის თემასაც შევეცდებით რომ მოვამზადოთ და გარკვეული ესეთი პრობლემატური თემატიკა განვიხილოთ ამ დღეს და აღვნიშნოთ რა საკვირველია, იმიტომ რომ ყველა მშრომელი ადამიანის დღესასწაულია. Ну ჩათვლით რომ ეს არის მხოლოდ კომუნისტური დღესასწაული მერწმუნეთ ფაქტიურად მთელი მსოფლიო პირველ მაის ქუჩაში იქნება, ასე რომ ჩვენც უნდა ჩავერთოთ ამაში იმისათვის რომ ჩვენი უფლებები დავიცვათ და სასიხარულოა რომ სოციალური ქსელები გვაჩვენებს რომ საკმაოდ ბევრი სხვადასხვა ჯგუფი ემზადება ამ დღისათვის რომ გარკვეულწილად აღნიშნოს დღესასწაულის სახით იქნება თუ მანიფესტაციების სახით, ასე რომ მამაში ცუდი არაფერი არ არის. კეთილი შემილია გავაგზავნო. რა საკვირველია?